მაგრძელოს მილიარდი შოვნას ჯეტია ხუჩი და აბა მიდით ერთი სამოტყოფო შეგსაცოდავი რა. მოკლედ წინა ვიდეოს ვინც უყურეთ გეცნობათ რომ სამოტყოფოდან დაგვერეკეს და ძალიან ცუდი ინფორმაცია გაგვაგებინეს. მოკლედ თქვენი პაციენტი გარდაიცვალა ორა და ვიზიარებ. მადლობა და ეხლა პროფ ამათ დაერხათ იმენა 80 მილიონზე რამდენი მაჩალიჩეს. უეჭველზე უეჭველი გადარჩებაო და მაინც დაიღუპა ტაილერიტო. აუ ესენი არც იცნობენ ტაილერს გუშინდელ ვიდეოს ვინც უყურეთ გეზონებათ რომ დაჟე ესენი შანას ხალხმა მოგცანო მეჯინებებმა რა რომ წასულიყავით ომზე და იქ სროლები ატყდა და ანუ მოკლედ რა თუ წინა ვიდეო არ გაქვთ ნანახი ეს ვიდეო ხა დააპაუზეთ გადადით წინა ვიდეო ნახე და ეს ვიდეო შემდეგ ნახეთ. ოკეი, მოვედით სამოტყოფოში და ეხლა ვეგეტყვით რომ ავიყვანოთ ეს ვიდეო 10000 ლაიქს და დააჭიროთ წითელ subscribe ღილაკს. ეხ ვახშენი რა ჯანდაბა მოხდათ ვაქნათო გადმოვარდი. ბიჭა ბოს შემოხვალ თუ დამელოდებით. იყოს ბოს შემოხვალ. Ну რა ბოსტო, მე პროსტა გავომაყოლეს ესენი და ბოს ატომ ეძახიან არ ვიცი და ეჰ გამარჯობათ რა. მოკლედ ეხლა მოარ ძალიან ერო მოშილი. ისე ბატონო გისმენ. რას მისმენთ თო 80 მილიონს რო ვიხდები ოპერაციებში და VIP პალატები და რაღაცები რო მითხარით და მოკლედ ფულს რო არ გაკლებდით. დიახ, მე რა პრეტენზია გაქვს თქვენ რა ტაილერის მეგობარი არა? დიახ, ტაილერის მეგობარი, ანუ რა ხდება? તો ტყვილად გადავიხადე ამდენი ფული? უკაცრავად? რა უკაცრავად? તો იმენა 2 დღე მაჩალიჩეთ ფულზე მოვიტანე გარანტიები მომეცით რომ უეჭველი ეს პაციენტი გამოჯანმრთელდებაო და მირეკავთ მე და ეგეთ რაღაცას მეუნებით? რა შეუნებით ბატონო? უკაცრავად ექიმი მანახეთ რა თქვენთან ლაპარაკს რა აზრი აქვს რა ექიმს მინდა დაველაპარაკო. მე ბრძანდეთ ბატონო ექიმ კაბინეტში ნახეთ. მადლობთ. ვითომ არიციან ბიჭო ეხლა რა ხდება? რა ტიპე 80 მილიონი გადაგვახდა ვინ ეს თან უეჭველზე უეჭველი გამოგეჭამრთელდებაო და აჰა საბოლოოდ კაროჩე რა ექიმი სად არის ექიმი აი აგე ნახე გაიქცა და მინახა თუ არა ექიმო უკაცრავად მეჩარება ეხ ესაცოდავი ეს ბიჭო კიდე იგივე ფორმაში ყავთ რა გჭირთ ო გარდაცვლილი მაინც აუ ვინ გარდაიცვალა? ტაილერი არ გარდაიცვალა, კაცო? ვინ ტაილერი, ბატონო? ეს, აგერ, ეს ადამიანი გარდაცვლილიც აქ წევს მორგში, რატო არ ყავს ჩაყვანილი? ან რა არის? თუ ყურადღება მიაქციეთ. უკაცრავად ტაილერში არის წადია. უკეთესობა გქონს ყველა მხრიდან და რასიცოს გარდაიცვალა. ერთი წამი. ტაილერი არ გარდაცვლა? ჯარი ტერია, ბატონო, რა გარდაიცვალა? განანებე თავი პაციენტს არ გაიგოს, ძლივს გამოიყვანეთ ხელოვნური კომბინა და რაღაცა უკეთესობა გვაქვს. ვახ თქვი გენაცვალეთ თო. არ გამიხეთ ეს ბიჭო გული, მარა. ერთი წამი, საუნტყოფოდან გირეკავთ, აბა და თქვენი პაციენტი გარდაიცვალაო? უკაცრავად ჩვენგან არავინ არ დაგერეკავდოთ? არა, აშკარად ფრანკლინიო იკითხეს და ფრანკლინი მე ვარ. ვინა პაციენტი კიდე ხომ არ ყავს ამ საუნტყოფოში? ბიჭო აუ, ექიმო, ეხა ნეტაიცოდეთ რა ცუდი რაღაც მოხდა. რატო კაცო ცუდი ეს პაციენტი გადარჩენილია რასაც თამას? აუ, ტაილერ. ვიზიარებთ მობილო. ვიზიარებ ფოტო მომას არ დაილაპარაკოთ ერთი წამით. არ შეიძლება ბაჩები ეს მის თქვენი. კარგით, გვერდზე გამოყევით ერთი წამით. დიახ, მიბრძანდით. ეჰ, ტაილერ, კიდე კაი ტაილერის მდგომარეობაში მაინც გვაქვს რაღაც ადებითი. მოუბრძანეთ ექიმო აქ. ესე იგი, რა ხდება მინ გადაიცვალა? ტაილერის მეუღლე რა. რას ლაპარაკობთ? ვაი მე დედა, გეხოწებით ეს ამ პაციენტთან არ თქვათ, ჯერ არ თქვათ, არა. არა, მაგას როგორ ვიტყვის აწყალი, ჩემი ძლებს გამოჯანმრთელების გზაზეა და. ვაი მე ეს რას, დაწუნებული ხარ? დიახ, სამოტყოფოდან გირეკავთო და თქვენი პაციენტი გარდაიცვალაო რა და მოვბრძანდითო და. თან მკითხეს ხო ფრანკლინი ხარ თუ ანუ ჩემი სახელი და ორი პაციენტი ყო და ერთი ტაილერი მოვიყვანე აქ და მეორე ტაილერის ცუდად ყოფნა რომ უთხარი, მქალს გული წაუვიდა რა გაითიშა და სამოტყოფოში წაიყვანეს და ეგ გარდაიცვალა როგორ ჩანს რა. ვაი მე დედა, რას ლაპარაკობთ? ამეჭirdა კი მარა. არ ვიცი რა ჭirdა, მე უბრალოდ ტაილერი რო ავარიაში მოყვა ეს მდგომარეობაში რომ მაგიტომ მივედი, ხა მეუღლისთვის ხომ უნდა მეთქვა რა, თან ცოტა შეფარვით უთხარი, არ მითქოს რომ კაცი გამოჯანმრთელდება აგერ და რამის ისე ზღარ ვეთქო, მეთქი უბრალოდ ავარიაში მოყვა თქო და ცოტად გახდა გაითიშა რა, მე ხელებს აკანკალებდა და ვაი მე შაქარი, დიაბეტი ხო არ ქონდა? ხო თქვი ბიჭო, შაქარი თქო, უეჭველი მე იქ რაღაც ვეღარ მიუსწრეს ისეს და იმ ექიმების ბრალია უეჭველზე უეჭველი რა. კარგით, მიბრძანდით მაშინის ქალბატონი ნახეთ ეს პროცედურები იქნება შესატარებელი. კარგით და ტაილერზე ხო ყველაფერი კარგად არის, ანუ არაფერს არ მეშინოდეს. არა ბატონო, ყველაფერი კარგად არის, ტაილერი კარგად გრძნობს თავს, გამოაფრთხილა, ცოტა შოკში იყო, არ იცოდა ვინ იყო, ვერ გრძნობდა და ვერაფერი, მაგრამ ეგ თაუნტები პროცედურა ეხლა ამდენი დრო კომაში იყო მაინც ადამიანი.
არც ის არ იცის ვინ არის რეალურად და ასე შემდეგ. მოიცავთ ერთ წამი, არის რამის შანსი რომ მიხსერება ვერაღეთ კინოს? Ну, რაღაც შანსები არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ну, თუ გიჩვენებს რა მაკველაფერს და მოვლა დაჭირდება ამ ადამიანს, ანუ ხო ხდება. კი, კი, კი ბატონო. კარგით, მაშინ აღარ მოგასენ და წავალენ ხალ ბატონთან რა. კი ბატონო, მიგზანთ. აუ, ჩემი ეს რა ცუდი რაღაც დაგვიმართა რა. რა ხდება აბა? ტაილერი არა და ტაილერის ცოლი გარდაიცვალა. რა სამბობთ, ბიჭო? აუხ ჩემი. აბა ჩემი, წამო იქით მეორე სამოწყფოს ცენტრალურში ყავდათ ის დაწვენილი და იქ მივიდეთ რა. აუ ეხა მაქალეს გასვენება, დაკრძალვა, ის ეს მაგის ახობლები მოსაძიებელი, რამაზას დაურეკვერთი აბა. რამაზ როგორ ახარ? კარგად, შემოძმაო. თავად როგორ ახარ? კარგად, ნუ კარგად რა, რომ კარგად როგორ უნდა ვიყო რამაზ? რა ხდება, ბიჭო, ტაილერს ხوار დაემართა რამე? არა, კაცო. ოხ, ძალიან კაი. როგორ არის ტაილერი? ავი, გამოჯანმრთელდება რა, იმედები გვაქვს. ძალიან კაი, მოუ. ჩიკარი ხარ მოკლედ რეგეთ ყურადღება მიექცია მაგ ადამიანს რა, თავისოლის ალბათ როგორი გახარებულია. აუ, რამას. თავისოლი არ გიხსენებინა და ნეტა მე მეთქვა პირველი რა. რას ლაპარაკო, რა ხდება? გარდაიცვალათო. რა? ფრანკ. ბიჭო, რას? აუ, ბიჭო, ეს რა მითხარ? აუ, ბიჭო, ეს რა მითხარი ჩემი? აუ, ფრანკლინ, ხოცები რა. ჰე, რამაზ რას მეხოცები აბა, ეხლა მივდივარ მაგასთან სამოტყოფოში რა. კი, მაგრამ რა მოუვიდა? ბიჭო, რა ვიცი, წინაზე მივედი, უბრალოდ ვითხარი, ტაილერი ავარიაში მოყვათქო და გული წაუვიდა რა. აუ, რამე ისე ხო არ გითხოს? არა, ძმაო, რავი, ჩოლებრუად ვითხარი ყველაფერი და გული წაუვიდა. მე სასტრაფო გამოუძახე და მაგათმაც გააჯანჯღლეს რა, მოსვლა და ყველაფერი, რა ვფიქრობ დააგვიანეს რა. აუ, რას ლაპარაკო ჩემი, სათხარი ხა? სამოტყოფოში აი ამ წას მივედი, იქ მსხედავ ეხლავე და დაგერეკავ რა. კაი, მიდი. კაროჩი რა, ესე ცუდი ინფორმაცია გვინდოდა ეხლა ესეთ გაგანია რაღაც ბიზნესებში და ამბებში. კაროჩი რა. გამარჯობათ. მე იმ ქალბატონთან ვარ, დღეს ვარ გარდაიცვალა. აჰ, დიახ. თქვენ განწამო იყვანეს რა. დიახ. სად არის, სად შეიძლება ვნახო? დარწმუნებული ხარ, რომ ნახო გინდათ? დიახ. ვერძე კორპუსი პროზექტურაშია გადასვენებული. კარგით, მადლობა. ბიჭებო, იქით უნდა გადავიდეთ რა წამო. შეხედე აგერამათ, ლუკას ხალხი. გაანებეთ ბიჭო, თავი გაანებეთ. ამა თავისი გაჭიროებიათ აგერ ნახე. მიდი, სომხებიც აგერ არ. კი, სომხების ლიდერი არის, ხო? არ ვიცი, მაგრამ ვიდა აღარეს ერთმანეთს ავი და უწყვეტია თუ უნდათ რა. მე აქ ჩემი საქმე მაქვს. თავარ მასში მოვედით და აქ ახსოთ 20-ღაც ის რო იწვა. შალვა. ეი, შალვა. გამარჯობათ. პროზექტურაში გადმომა მისამართეს რა, ის ქალბატონი რო გარდაიცვალა. თქვენი სახელი? ფრანკლინი. დიახ, ხემორჯი და პირდაპირ და მერმარც. მადლობა. აუ, ბავშვებმა ეხლა გადაახვიეთ, გამორთეთ საერთოდ. ეს ყველაფერი არ ექნება კარგი სანახავი, რა თქმა უნდა. ეს ბიჭები კიდე რას დამყვებიან აქეთ იქით რა უნდათ მან ახა და აუ. გამარჯობა, ახ ჩემი. გამარჯობათ. მოგისალმებით. კი, მაგრამ რა მოუვიდა ამ საცოდავს? აი, ქიმემა დაიგვიანეს არა? აა, მოკლედ ქალბატონს კონდა ერთის სიმსივნე რა. ძალიან მაღალ სტადიაში იყო და რო გაიჩშა ამ ყველაფერმა გასტიმულირება გამოიწვია. შემდეგ ეს მოედო მთელ ორგანიზმს მოულოდნელად. ну, მანამდე ჭირდა ალბათ უბრალოდ არაქსოვნო ყურადღება სადა ეს ყველაფერი უბრალოდ დაემთხვა ეხლა. ვახ, ჩემი, რას ამბობთო? ანუ შაქარი, დიაბეტი და რამე არა? არა, ბატონო, გათიშვას ამან გამოიწვია, რომ ნევროლოგის ფონზე ყველაფერი გასტიმულირდა და ასე შემდეგ რა. აუ, საწყალი ჩემი. აუ, ტაილერი, ბიჭო, რე, ტაილერს ანერდნო უთხრათ. ალბათ რავი, რომ გამოწერენ სამოტყოფო და სამი კონძულზე უნდა წავიყვან მან სადმე, რომ ცოტა ხანი გონს ვერ მოვიდეს რა. კიდე კოპო ჩემი. გოდი, ძმაო, თავი გამანები რა, გამიტრაკა საქმე. დამკვინეს, ბიჭო, სულ ჯერ 6 კოპო მოვკანე. ესე იგი, ნუ დღეს ექსპერტიზის დასმენის დასაჭერად ეს ქალბატონი აქ უნდა იყოს. და ხომ მე თანხის გადახდა მოგიზურთ. დიახ, რამდენი საგადაბიხთით არ არის პრობლემა ეხა ტაილერის პატივისცემის თემაში. აა, უნდა გადაიხადოთ თქვენ გეტყვით ხოლმე. აა, 11000 მოვარს გადახდა მოგიზურთ ჯამში. კი ბატონო, ხვალ გადავიხდი მაშინ რა. ისა და გაყვანით ჩვენი მანქანით წაიყვანთ თუ როგორ ისო. აი, მაღაზე გავარკვევ რა ხვალამდე და დაიკავშირდებით კარგი. კარგი, მაშინ ნახვამდის. კარგად, საწყალი. ვახ, ჩემი. წუხარ.
თუ ხარ ვიზიარებ. მადლობა, მადლობა, გაიხარ. მოკლედ რამას ვიყავი ხარ ა პროექტურაში ნახე საცოდავი რა. აი რა მოვიდა უკვე, მაგრამ რა რა ხდება ჩემს ეს რა დაგვატყდა ფულსა ოპერატორება. რა ვიცი რა ბიჭო, მოკლედ ესენი მეუბნებიან რომ არანაირი შაქარი და რაღაცა არ ჭირდაო რა. აბა მოკლედ კერდი სიმსივნე ქონია რა, კიბო ხვაზე ხარ და კაროჩე რა რამას არ მინდა რა ლაპარაკი. ხო ხდები რა მოკლედ. აუ ხდები, ხდები. არ მიაქციეს ალბათ მორდება რა. შეიძლება არც ცოტა ამსაცოდა მოპროს და ეხა რო ინერულა და რაღაც წავიდა რა. ეჰ, აუ რამაზა რა გაიყო ტაილერ. რა გითხარი ჩემი რა. ეგ მაინც გამოიდა ფტდესა. აუ იქნება რა მე რა მაგაზე იმედებს გვაწლებენ და აქ ყველნაირ ხარჯებს მედალფარავ და მე რე შემხვდი რა საღამოსკენ და ფუფ ჩამოყალიბდეთ რა რასვისავ და როგორ, ოკეი? კარგი, კარგი, არაფერი. აი ბიჭებო, წავიდეთ ახლა რა. უფროს დავუტოვოთ ეს როლს, რომ ისე მექენად ჩემს ავინდადორს ავიყვან წავალ ცენტრში და რაღაცა პატარა მაყუჩ შევკრავ ახლა, რომ ეს დაკრძალვის ხარჯები და რაღაცები დავფაროთ რა. ძალიან ცუდი რაღაც მოხდა ბატონო რა, ეს ის რა ცუდი ამბები არის ისე ა? ე რა ვიცი რა ჯანდაბა არის იმენა რა. ეგ არის ძმაო, წელიწადში ერთხელ უნდა წახვიდე ადამიანი, გამოკლავები უნდა ჩაიტარო რა. აი ცი ძმაო რა ხდება რა და ამათი პატევის ცემა ახლა ჩემ აი კიდე კაი რა ახლა. თან დამნაშავედ გრძნობ თავს თან არა და უბრალოდ კომენტარებში წერეთ ჩვენ დამნაშავები ვართ თუ არა ამ ყველაფერში რა. ნუ კი დამნაშავე ვართ იმაში, რომ ის ავარია ჩვენ მოგვივიდა. არა, მეორე ვარიანტია, რომ ტაილერიც თანახმა იყო და მე და ტაილერმა ეგ პროექტი ერთად გავაკეთეთ რა. კი ტაილერი მზარი იყო როლზე, გინდ მე, რა ვიცი, არ ვიცი რა. არა, დამნაშავე იმაში ვარ, მომეცადა და მე მეთქვა მის სოლისთვის, რომ გამოგაჯანმრთელდებოდა, მაგრამ ეს ხანგრძლივი პროცესია და რა უნდა გამეკეთებინა, თუ აი თქვენ ჩემს ადგილას როგორ მოიქცეოდით და რეალურად ხო აი ესე დროს როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი რა. ფაქტი ერთია, რომ ნერვიულობამ რაღაც ის სტიმულაცია გამოიწვია, ის რაღაცეები შენით ალბათ გავრცელდა ასე შემდეგ და დაარტყა პირდაპირ რა. ეჰ, კაროჩე რა, აი წავიდეთ იქ როლს რო ისე მივიყვანოთ. ესეც ეს სახსალამათები დაუბრუნდით, გუშინდელი ვიდეოდან ნახავდით როგორ მოგვარდა ყველაფერი და იმენა აღარა ვარ ახასიათზე რა. ბიჭებო, მე წავალ რა, მეს ლამბო მყავს მისაყვანი, ახლა იქ კიდე რაღაც ერთი ამბები მოკლედ რა და უფროს მადლობა გადაიცა თქვენს, დიდი მადლობა გვერდით კომის. რას ლაპარაკობთ აბა, კაი გამზანდებოდით. გაიხარეთ, გაიხარეთ. ჩავჯექი მე ჩემს ლამბორჯინში, რომელსაც რაღაც გაურკვეველი სისხლის ლაქა აქვს წინ და ამაზე იმედი მოქვს, რა ვიცი, ეს კიდე ცალკე გასარკვევია რა, მაგისავე პროსტა სად მოქვს ახლა რომ ეს ვარკვიო და წავედი ახლა ცენტრში ამას დავაყენებ, რომ მაინც რა ვიცი, ახლა ქუჩაში ჯერ ამ ცერული არ შეიძლება, მე ან გადავღება მაგ რაღაცა და მაგით გამოვალ, იმიტომ რომ ჯური ის სისხლიას არ ვიცი, უეჭველი მან ვიღაცას დაარტყა რა და შემოგტენა მე, ნუ კაროჩე რამეც კიდე რამაყიდინა რა, მაგრამ ეხლა უკვე ყველაფერს დავეტაკები ისე მოქნერვე მოშლი. არა, მაგრა დადის ისე რა, ნახე ნახე რა სტატისტიკაში. მოკლედ ხვალინდელ ვიდეოში სავარაუდოდ იმ ქალის ის იქნება რა დაკრძალვა. არც ვიცი ბიჭო, ვინ დაუპატეჟო, ვინ არ დაუპატეჟო, არავის არ უთხრა, სირცხვილია თო, სირცხვილი რა, იმათვის არის სირცხვილი და ეხა მე უნდა ვითავო ყველაფერი, არავის არ ვისო მაგას ანაცავში და რაღაცას ვიზავ მოკლედ რა, ხვალინდელ ვიდეოში ნახავთ და რა ხდება აქ ახლა კლიენტების თავი ნაღდა და რმა აქვს. ერთი წამი გენაცვალი გამოვა. კი ბატონო, გეუბნებით. არა, სტრანი ტიპია, იგივე როლს რო ისი. არა, ისეთი არის, იგივე არ არის. საღოლ, კაი, მოდი ამას აქ დავაყედებ, რა ის დანიშნულობა აქ იქნება თუ აქ ჩემი არ არის მთლიანი ტერიტორია. ესე. გამარჯობა, აბა გისმენთ. თუ სერვისზე ყავთ მანქანა მოყვანილი, გამორიცხულია რა, აცუდი ამბები გვაქვს. სამაგეროდ მე მაქვს კარგი ამბავი. ბატონო, არ მოქვს რა კაი ამბების თავი რა. მოკლედ ეს თქვენმა უსმობთ აყვანეს ჩემელმა საჩუქრად გადმოგცეთ. რა გადმოსაკავ საჩუქრად? ეს Rolls-Royce Phantom-ი. რას ლაპარაკობთ თო? ესეთი საჩუქარი ვინ გამიკეთა? საჩუქარის ავტორი Casino Diamond Los-Angeles-ში გაოლებოთ. ვა. ანუ ეს საჩუქარის პატრონი, უბრალოდ ამ საჩუქრის პატრონი იქ არის? დიახ, დიახ. ქალია, კაცია? მსგავსი კონფიდენციალური ინფორმაციის გაჟღერება არ შემეძლოა. მანქანა ისაბუთები მანქანაშია, სულ ახალი და ნულოვანი კარბონით გასაგები მანქანაშია და თქვენ სახელზე უკვე დაფორმებული. რას ლაპარაკობთო? ანუ არც მიხარია და ზეცეღან ისეთი რაღაც მოხდა, მაგრამ როლს როისი გვაჩუქესტო? გიოცოთ ბატონო ფრანკლინ. ე, ჩემი სახელიც. მადლობა, მადლობა ჯიგარი ხარ, ანუ ფარული კამერა ხო არა, სამი კამერებს ვით ხო არიღებენ? დაბრუნდით, გავატარეთ. ანუ რამეს ხო არ მიჩალიჩეთ ბიჭო თქვენა? რა როგორ ბრძანებთ ეს თქვენმა თაყვანისმებმა გამოგიგზავნათ? აჰა, ესე იგი ქალია, იმიტომ რომ კაცი არ იქნებოდა ამის გამოგზავნი რა. მშვიდობაში მოიხმარეთ, აბა კარგად იყავით. ადრესატი გეუბნებათ, მოუთმენლად თან ეგრე გადმოგცათ. ვა.
კარგით, კარგით, მადლობა, რა ვიცი, როლს როისი, თან ესეთი როლს როისი გვინდოდა, ატო რა დამთხოვა, ხო არ გადაობდა, ან დაუფსულ ახალი, ნახე ნომრებიც არ არის ზეთ. ეს რა არის, თო და რა ხდება დღეს? ცუდი მოხდა, მოხდა. ყოველთვის ხო რაღაც უდის მე, რაღაც кай ხდება ყოველთვის, მაგრამ ეს რა უბედურებაა, ატო რაღაც ფარული კამერაა თუ რამეს გვიჩალიჩებენ, არ ვიცი, მაგრამ ოკეი, მივიდეთ კაზინო Diamond Los Angeles-ში, არ არის პრობლემა. უბრალოდ რავი, ესეთი საჩუქრები თან როლს როისი, თან ისეთი ზუსტად როგორიც მინდოდა ბოლოს. ცოტა იშვიათი, ამიტომ ეხლა ყველანი ხავთ საჩუქრის ადრესაც, სასახაროდ არ გვაქვს ნამდვილად საქმე, მაგრამ მაინც მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და აჭერეთ subscribe ღილაკს, ავდივართ 300,000-ზე და რა შეიძლება მალე უნდა ავიდეთ. სამომს თითქმის იგივეა ზუსტადო. მე გადავები. ერთი იმაც ახთან მივიდე, იმათი როლს როის ხوار მომიყვანეთ ხوار პრანკავენტო და რაღაც იქ როლები რომ მოხდა ხوار და შემომტენონ ეგ საქმე. აბა ერთი შევიჭიტო შეგნით. ამარჯობათ კიდევ ერთხელ. ოხ, მეორე როლს როის ის აგულ? მეორე, ანუ პირველი აქ დგას? დიახ, დიახ, გილოშავთ შიდობაში, რა ვიცი, თქვენი არა? კი, კი, ჩემია, ჩემი და ერთამით ეგ ერთგას პირველი როლს როისი, თო ერთ. მე ხატავები ეგ ერთგას პირველი როლს როისი ჩემი. ეს რა ჯანდაბაა, თითქმის იგივეა, უბრალოდ ის ნომრებზია და ამაზე არ არის ნომრები მიმაგრებული. ვახ, ვახ, საღოლ უფროსო. მე რა უფროსი ვარ, თქვენი უფროსი იქით არის შეგნით. წავედი, წავედი, კაი, ესე იგი ესენი არ არის. რა უცნაურია, თო? თან ტიპი მეუნება რომ უცნობი თაყვანის ცელვისგან, ან თვითონაც არ მომიყვანა ეგ მანქანა, მაგრამ როდის იყო კაცებს ეს საჩუქრებს ჩუქნიდნენ, თო? მე მინდა მოხს უკაც გეი ტიპი არამე კიდე ხა, თორ მაგას იქ იქვე იმენა გადმოვაგდებ იმ სასტუმროდან. ბიჭო, ერთა მე ხა გამოვძგე სასტუმროში მიბარ ეს ტიპი თან. რაღაც არ მოწონს ეს სიტუაცია. ოკეი, ესეც კაზინო Diamond Los Angeles-ი. ხილვათ შევიდეთ, აქ გარეთ არავინ არ გვხვდება აშკარად. ერთი როლს როის დგას შესასვლელში, ალბათ კაზინოში არის ან ტიპები შესული და ფულს მაზავენ, მაგრამ ჩვენ ეხა სადრო ვიკითხოთო? აქ რეცეფშენში არავინ არის, არა? კაი, ავალ, აბა ერთი ზევით და იქ ვიკითხავ. გამარჯობათ. გამარჯობათ სამწუხაროდ, ჩვენი სასტუმროს ტერასა დღეს დახურულია. რატო უკასრავად? VIP-ის სტუმარი კოსმოსული და შეხვედრა ხო? კარგი, კარგი და შეთხოვთ ეს VIP-ის სტუმარი მე ხო არ ვარ? უკაცრავად, თქვენი სახელი ბატონო, ისე ბატონს კი ველოდები თუ თქვენი სახელი უკაცრავად? ფრანკლინი. ვაიმე, ჩემი სიკვდილი, უკაცრავად, დიდ მოდეს გიხდით ბატონო ფრანკლინ, რომ ეს დახურულა და მოგვიგდით, რომ თქვენთვის არის ეს სასტუმრო დღეს უბრალოდ პერასა დახურული და საპრეზიდენტო ნომერი ასევე იმენ მოგს ჩვენი მოგეწონებათ. რას ლაპარაკობთ, ვინდა ხურა? აი, მეუბნებით ბოლო შეზონგზე გეოვლებათ ქალბატონი. ეს რა ხდება, დედა სპიცა ვარ. ესეთი რაღაცები მე არ მომწონს. სწორი კი დამშურდა, მაგრამ მაინც მის ერთგული ვარ, მარა. გამარჯობა ქალბატონო, უკაცრავად, რომელ შეზლონგზე მელოდებიან? აი, ბოლო შეზლონგზე ააწყებით ტერასას. გმადლობთ, გმადლობთ. ეს რა არის? ერთი წამი. ეხავე დააპაუზეთ ვიდეო და დაწერეთ კომენტარებში, ვინ უნდა იყოს ეს თქვენი აზრით. მე უკვე ხვდები უკვე ვინც არის და ერთი წამი. თვალებში ცოტა მინუსი მაქვს, მივუახ ლოვ. რა ხდება შანა? ის ხდება, რაზეც ყოველთვის ვოცნებობდი. შანა, всё, всё, арц ის როლს როისი მინდა რომელიც გამოაგზავნეს საჩუქრად. ვაიმე, რატო? ხო თქვი რომ ძალიან მოგეწონა. მე კიდე მინდოდა შემდეს რაღაც საჩუქარი გამეკეთებინა, ცხოვრებაში არაფერი არ მეჩუქნია, მაგრამ მე ყველაფერი არ არის. მე კიდე ძალიან ბევრი საჩუქარი მაქვს შენთვის. ჟანა, გიყოს ესეთი სპექტაკლები, თო რა წესია, ხო არ გადო, ვიცი რომ ცოლი მყავს. აი, გაცირდი. ყველამისის რომ ცოლი დაგშორდა. შეიძლება გაიგო ამანტო. как минимум შეკყავს ქმარი რაც არ უნდა იყოს და ნუ დამშორდა რა უნდა შემოვირიგო ვინა თიკო შეგერიგდება შენ დიახა შემირიგდება კაი გეყოს ახლა რა აქ არის ხო კამერები დამონტაჟებული და გეყოს ახლა რა თქინდა ესეთი რაღაცები ჩოლები როა შემილია ვაჩვენო თიკოს რომ მე მხდები მაშანტაჟებ ჟანა კაი რა ფრანკლინ რა კაი რა რა მოხდება ცოტა რა რაღაც გავერთოთ ხოლმე ფასოვანი ადამიანები ვართ გასულები რაც ყველაზე მთავარია ხარი კი მყავს მაგრამ მაგას არაუდგა გვერდები ვერაფერს ვერ აკეთებს მაუ ეგა რა ძმაო ქალბატონი ხარ ხანუ ეხა აეც მაკაცურად კი ლაპარაკები ეს მაუ ის ხო არ არის გადახრები ხო არა აქ ცოტა ხო და თვითონ თუ გულოს მე არ შეიძლება ვიგულაო ანუ რა გინდა შენ ერთ წამი გამაგებინე მოდი მოდი მომიწექი აუ ჟანო თავი გამანები ხა კაი რა გიყოს არ მინდა რა ეს როლს როისი მადლობა მოკლე საჩუქრისთვის და მადლობა ყველაფრისთვის რა ანუ ფრანკლინ მე უარს მეუნები ჟანა ტეხავს ქალო რა გჭირს თო ფრანკლინ მე ჩემს გრძნობებზე ყოველთვის მინდოდა შენთან მესაუბრა
ძლივს შევძალე რომ გამოგწყდომოდი ამაში და ვერ წარმოიდგენ ისე გამიხარდა რომ მაშინ დამირეკე და დამხმარებო მთხოვე. ხო და მადლობა დახმარებისთვის და სამაგიეროს, რავი, როცა მექნება საშუალება გადაგიხდი. ამის საშუალება უკვე გაქვს. და მეგობრებო, ვიდეოს გაგრძელებას ნახავთ მომდენო ვიდეოში, ამიტომ აიყვანოთ ეს ვიდეო 10000 ლაიქზე და დააჭირეთ subscribe ღილაკს 300000-ზე უნდა ავიდეთ უეჭველი.